ეს ყველაზე მნიშვნელოვანი იდეა, რომელიც ბატონმა კანდელაკმა აქ წარმოადგინა, დიახ, ჩავარდა და არ გავიდა. არავითარი პრობლემა არ არის, ეს პირიქით კარგიც არის, რომ ტექსტი არ არის, იმიტომ რომ ერთგვარად, რა თქმა უნდა, ვინაიდან არაფერი არ ხდება საქართველოს დღეს ისეთი, რის გამოც ესეთი აბსოლუტური აუცილებლობა არსებობს რაიმე რეზოლუციის მიღების. აბსოლუტურად ყველა თემაზე, რაზეც იყო დისკუსია, იყო სრული თანხმობა. ვიღაც საზრად მოუვიდა, რომ ბრალდებები და სასამართლოს გადაწყვეტილებები ჩაგვიწეროს რეზოლუციის ტექსტში, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ არ